აქ ვარ ვეძებ. ესე იგი, ხანგრძლივი თათბირის შემდეგ ჩემმა მეგობრებმა სამივემა გადაწყვიტა, რომ მე დამდონ პატივი და მე ჩემი არსებობა რო დავადასტურო, უბრალოდ გავამართლო, უნდა შემოვიყვანო ჩვენი სტუმრები. რომელსაც დიდი ხანია ვიცი, ჩვენ ახლა კოინგაზზე ვსაუბრობთ უკვე დიდი ხანია და მართლა ძალიან კმაყოფილები ვართ აბსოლუტურად ყველაფრით. და დღეს კიდევ ერთი სიახლე უკვე სტუმრებთან ერთად, ესე იგი ჩვენი სტუმრები არიან დღევანდელი გადაცემის ბოლო ნაწილის სტუმრები, კოინკაზას ვიზუალური ხედვის სპეციალისტი ნიკო პაჟოვიჩი და თარგმანში დაგვეხმარება ნატა ჯღამაძე. ძალიან გთხოვთ მობრძანდით. მობრძანდით. გამარჯობა. Buongiorno ნიკო, buongiorno. გამარჯობა, მოგესალმებით, გთხოვთ. აა, გთხოვთ. ასევე ხანგრძლივი თათბირის შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დღეს აციკო და ნინო, რომელიც კოინკაზას ფერებშია გამოწყობილი, მიხედავენ ჩვენ სტუმრებს და მე და მერიკო გავაგზავნოთ აქ. კი ბატონო. დიდი მადლობა, რატო რომ დაგვეხმარები ამ ულამაზესი ენიდან ულამაზეს ენაზე სათარგმნელად. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ესეთ გარემოში გვამყოფეთ ორი კვირა ასეთ სილამაზეში. Creato questa atmosfera così bella. მე არ ვიცი როგორ უნდა შეველუვან ყველაფერს, სიმართლე რო გითხრა, მაგრამ რაღაცა დაიწოწონე პატარა იქნებ დატოვოს რაღაცა. და რაც მთავარია, კიდე მოგვეხმარებით იმაში, რომ ეს ყველაფერი გარდა იმისა, რომ ჩვენი გემოვნებით მე და ნინო რაღაცებს ნინა გავაწყობთ მაგიდაზე, თან სწორ რჩევებსაც და კორექტივებს შემოიტანთ, იმიტომ რომ მე პირადად პირველად მიწევს ამის კეთება. ნინა მაინც ქალბატონი, ალბათ არა, ალბათ ფანტასტიკურად გაგვიწყო ერთხელ სუფრა, თან ეზოში ფანტასტიკურად გაგვიშალა, ის ზუსტად ისე იყო ყველაფერი, რომ ხელის მოკიდებაც მენანებოდა და რამის აღება. და მე კიდე მიხარია, რომ ჯერ ესეთი ნინაც მომეხმარება ამაში, მაინც შეჯიბრს ვერ დავარქმე, მაგრამ მეგობრული თამაში გვექნება. და თან კიდე სწორ კორექტივებს მივიღებ თუ როგორ შეიძლება გაალამაზო, რომ უფრო კარგად მიიღოს სტუმარი და უფრო შესაფერისად დახვდე. აუ, რა მხელა სათარგმნელი გაქვს. Dice che dobbiamo, se dobbiamo dare una mano per fare la decorazione di questa. იცი რა, ძალიან ბევრი კითხვა გვაქვს ნიკოსთან, მაგრამ მოდი რა კონკურსის თუ რაღაცა არის ჩასატარებელია, ჩვენ დაგვასაქმოს და ჩვენ იქიდან კითხვებს davaqrit. თუ შეიძლება. Come loro avranno qualche domanda, intanto cominciano e nel frattempo sì, facciamo la gara di და რაც თავარი თავი იგზნობს როგორც საკუთარ სახლში. Innanzitutto devi sentire come a casa tua. Ah, ok, grazie. Come in casa. დავიწყოთ? ხო, აბა რა გვევალება? ჯანანანა, მიდი ნინა. ბალახი არ ოღ ნიკო, სხვათა შორის ძალიან ისეთი მკაცრი მსაჯი იქნება, იმიტომ რომ ეს ვიზუალური ხედვა, რასაც ქვია, ანუ ნიკოს აბარია ყველაფერი, როგორ გამოიყურება შოურუმებში, როგორ რასთან და შეათანხმოს, როგორი სილამაზე, რა ფერი წამოწიოს წინ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ასე რომ მომემზადე, არ შემოდი აქ. გისმენ? მე მზად ვარ. L'idea è che possono usare tutti i prodotti di Coincasa che sono in armadio. La signora ha già fatto. შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი დეკორაცია, რაც გამოფენილი არის აქ და თქვენი გემოვნების მიხედვით გაწყოთ სუფრა. ორ კაცზე. Sì, per due. Per due persone. Per due persone. დაიწყე. Usare la fantasia, colori e tutto quanto. ფერები, თქვენი ფანტაზია, როგორც თქვენ. კაი, და ძალიან მკაცრად არ შეგვაქვს. ხო, ძალიან მკაცრი რო იქნება. No, no, no. კარგი. ნინა, მე ჯერ კერძს ამოვირჩევ, მე ხო არ ვიცი ჯერ რა. ფერი, მიდი, მიდი, რა ფერი, რა ფერი. იცი რა, მე ვიფიქრე რომ დაძრაზე წახვედი, ხო? აი, აი. Perfetto, perfetto. დაგასწარი. მე აი მგინით გავაწყობ. კარგი? კარგი. მე სანამ შენ მაგით გააწყობ, მე მანამდე დასაფენს მოვიფიქრებ. ეს იყოს ჩემი. მოიცა, იქნებ მე მინდა რომელიღაცა. და იქნებ მე მინდა რომელიღაცა. მეცადე. ჩვენ უკვე დავიწყეთ ომი. რა ფერებია მეცაყვითლები, ლურჯები, ისე ეს მეც მოვიხდებოდა, რატო წამართვი? არ წაგართვ, შემიძლია დაგითმო და გადმოგილოცო. უბრალოდ წინ ახან მოლია მწვანე ხვდები და პიკნიკი არის, პიკნიკთან უფრო ახლოს ეს იქნება, ასე მგონი. რაო, მოლია მწვანეო? ხო, მე მაინც იქით. ისინი თავზე როგორ გვადგოდნენ, მე მეგონა გვაცრიდნენ და მე მერე მოვიდოდნენ. ნიკო, ნახე იქ რა კარგი რამე კეთდება. Ci vuole pagare. იცი რა, ეს სალათი ხო არ უნდა ჩაგვედო მაშინი? შენ მიხედე შენ ბაღბოსტანს მან. აქ შენ როგორც სიტყვა. მოიცად მე აქ რა მაქვს კიდე, აბა ისეთი ეხლა რომ დამჭირდეს. არ ვიცი, დარწმუნებული არა ვარ, მაგრამ მერიკო, მე რამე სალათი მაქვს მანდ? გაქვს. მოიტანე შესაბამისი ჭურჭელი და მოდი. მაშინვე სალათისთვის რო ვიტან აი ამერს. ხო შეიძლება ამაში სალათი რო ჩავდო? Può usare questo come. Direi choice. დიდი მადლობა. აი რა თავში ხო გიხლია. ესე შეიძლება უკაცრავად. ამამ სუფრას აწყობენ ნიკოლოზ გვაჩვენოს რა შეუძლია ეს რისთვის გვაქვს ეს მოლი აქ ბალახი მოწყობილი. მართალია, დროში რომ მოვიგოთ რა პარალელურად. Che spostiamo un po'. კი, ეხლავე. Mi dai una mano a spostare lei. Così. Però, cioè, cominciamo con questa roba qua. Va bene. Io intanto porto questi fiori. Intanto questo è una. ნიკო, მიხარი მე რა გავაკეთო, მე მოგეხმარე. Ci può dare una mano anche lui? Che cosa dici? Sì, se voglio. Allora. კი ბატონო, თუ შეგიძლიათ. Cosa che dobbiamo fare? აი ეგ დავალაგოთ და შემდეგ თვითონ გადაწყვიტავს. კარგი, მაშინ გავაწყობს. Porto anche la frutta, ამ ხილსაც გავიტან. არჩილ, სადამე კარგე, მე უკვე ვამთავრებ. ახლავე. შენ ყველაფერი ნამდვილი რო არა უშავს? არა უშავ. ნიკო, სად დავდო? რა, კლასში შეგეძლიათ მოახსენოთ. იმა აჩიკო როქჩი სატყობ? Anche questi ci serviranno. No, soltanto Va bene. მე რა კარგი ფუსფუსებია, რა კარგი ფუსფუსიაო. ეს რეალურად რო გარეთ სადმე კარგად ადგილას ხდებოდეს, არ იქნებოდა ცუდი. ნუ აქაც კარგია, რა საკვირველია, მაგრამ შენ რას აკეთებ, ვერ გავიგე. Nel frattempo mi puoi anche spiegare cosa fai? Sì, io. როგორია? Possiamo spostare anche i puff di là. I puff, va bene. პუფებიც უნდა რო წინ. მე როგორ მიუშვით ეს თავის Ce la fai? Sì, რა ენაღლება ლამაზი რაღაცები qua e più grande che quell'altro. Così, così va bene. Ai? Colori. Anche più. Very good. Very good. Ah, ti servono anche quelle cose lì? Eh sì, le possiamo mettere in queste aree qua. Prendo questo grande? Sì, ma tutti e tre. არჩილ, გასწრებ დროში და მოდი, მოდი. მოდი ვარ. მადლობა. ო შეგენაცვა. ტემპო, ტემპო. სახოცი გვაქვს. Questo poi decidi tu dove metterli. Sì, sì, oh, grevi ყოფილა. Va bene. Ora porto la terza. Fatto. Oh, seriosuli, seriosuli. ნიკო, რა ლამაზია. Dice che è molto bella. Grazie. Grandi di madloba. ალკოჰოლი არის შიგნით? C'è un po' di alcol? No. არა, სამწუხაროდ არ არის. È tutto per estate. ყველაფერი ძალიან საზაფხულო და ესეთი მსუბუქი. ამოიღეთ ხო მაგას? აი მე აქ დესერტს ვაკეთებ და იმიტომ ვარ დადუმებული. მე ბალი ამოვალე ძალიან შოკოლადში, ძალიან გემრიელი იყო, ისე რო იცოდე. მოდი თუ გინდა ბალი ამოვალოთ შოკოლადში. Abbiamo finito la decorazione. ამასობაში ჩვენ დავასრულეთ აქ დეკორაცია. ჩვენ დავასრულეთ თითქმის. ეს აწავე უკაცრავად. Questo dove lo mettiamo? Mettiamo sul tavolo qua. მაგიდაზე მოვათავსეთ. მერე დანა, მერე კოზი რა თქმა არ ვიდა იყო განთავსებული. კოზი რა მინდა, ეს და მოდი. ეს ავიღეთ ხო? Dove lo porta questo? No, facciamo così. იყოს და ბანანი გვერდზე აქ დავდოთ და შემდეგ მოვათავსეთ იქეთ. ბოდიში ნიკო. მოიტანე ხა ეგ თაფშები და ბანანი დავდოთ ლამაზად. მოიტანე რომ აქ დაჭრილი დავდო. მითხარი ბალი მეთქი? აი შენ რომ მითხარი? ეპატაში. ახლა ამას რაღაცა თავისთვის იღებს. Lo mettiamo? No, questa è la mia mano sinistra, una buona mano. Questo possiamo anche bere? Ვინც დიეტაზე აქ არ მოვიდეს. Sincero. Va bene. Mettere uno. რიგო. ეს რატომ აქ ორივე ეცხარეს? Tutto frutta, tutto limonata. არ და. ჩემით. არჩი. დამთავრების უკვე. ვაცილებთ ვადებს. რას დაეძებ? გვერდზე უნდა. არა. არაფერს არ დავეძებ, მოვრჩი. მომეცი. ამასობაში აქ ძალიან ლამაზად, ნიკომ ძალიან ლამაზად გააწყო თავისი პიკნიკი. მე მოვრჩი. ყოჩა ნინა. ნიკო! Finito. Finito. გასცნო ეს გვერდზე. ის მომეცი ეს დესერტისებში. წვენი კაცმა. აბა. ადი. მივეხმარები. მადლობა. აბა შეგვიფასეთ. ნიკო, მე გადავწყვიტე, რომ აი ესეთი ტაფები მეხმარა დეკორატიული di ceramica. Keramiculi per una decorazione. Una scelta ottima perché vanno come in stile con il cibo. ძალიან კარგია არჩევანი არისო, იმიტომ რომ სტილი ძალიან კარგად არის შერჩეული. ერთი წუთით. ძალიან კარგი არჩევანი არისო, იმიტომ რომ შემწვარ კვერცხს უხდება კერამიკის ტაფებიო, სი. Ci sono anche nuove tendenze di usare altri prodotti. არის ესეთი ტენდენცია, რომ გამოიყენონ ეს სხვადასხვა piatti e tutto quanto che si possono usare გამოიყენონ სხვადასხვა ესეთი კერამიკული ტაფებიც. კი ბატონო, მე რაც ესე იგი მომხვდა ხელთ და რაც იყო, მაინც ვეცადე რომ პიკნიკთან ახლოს ყოფილიყო, რახან ბუნებაში არის ბევრი მწერი, მაინც გადავახვიე დანარჩენ ანგალი. არ დავდე ესე გაშლილი. და რაც მალე შეიჭმევა ეს ყველაფერი უკეთესია. რამე კორექტები ძალიან კარგად მოგიფიქრებია. დიდი მადლობა. Ottima scelta con la და ხესთან მაინც ბუნებასთან ეს მწვანე ყვითელი მაინც აი ამ ფერთან. საქმეშნა უნდა და ნიკოსაც რომ ფერების არაჩვეულებრივი არჩევანი არის. ნიკო, რა კორექტივებს შეიტანდი კიდე რა შეგვეძლო გამოგვეყენა და არ გამოგვეყენა. მე ვიცი აი ესე ვიზავდი რომ ჭამის დროს ჩემნაირი ხამი რომ მოუჯდება სუფრას. Cominciamo con lui. აი მე დავიწყებთ. კი ბატონო. ეს რას გვეხრონგებს აქ რა უნდა? I bruschetti si possono აი ბრუსკეტები მაგალითისთვის შეიძლებოდა რომ აი ამ დაფაროთ. კი ბატონო, ყველაზე მთავარი დამავიწყდა. Possiamo allora mettere ყველაზე მთავარი დამავიწყდა, მართალი. აი ყოჩა. Io tocco con il mano questo qua, mi dispiace, però possiamo fare. უკაცრავად რომ ჩემი პირიქით მე ძალიან მჭირდება. აი მე რა ლამაზი გახდა უცებ. კიდევ უფრო e prendo una diventato veramente molto più bella questa. E diventa proprio un'altra cosa, possiamo anche mettere un po' di და შეგვიძლია ასევე დავამატოთ დეკორაციისთვის. Cioè non essere, cioè avere paura di usare anche il basilico. შეგვიძლია არ უნდა მოგერიდოთ რომ გამოიყენოთ il basilico come decorazione. დეკორაციისთვის ისეთი რაღაცები, რომელსაც არ შეჭამთ უბრალოდ დეკორაციული. E anche possiamo anche usare და ასევე შეგიძლიათ i colori che sono non stessi però simili come contrasto. არა იგივე ფერები, არამედ რომელიც კარგად ერწყმის იმ ფერებს, რომელიც უკვე არის გამოყენებული. კი, უფრო კარგად შეესაბამება. მართალი. ცოტა დრო გვაქვს და მეც მასწავლოს რაღაცა შმაკობები. Dice che ha poco tempo e vuole anche lei imparare qualcosa. Ottima scelta di colori. Qua soltanto manca una roba sotto. ერთადერთი რას კორექტივა შემიძლია შევიტანო, რომ ქვემოთ დავდებდიო. E basta usare una roba del genere. Così. სწორია. Mettiamo così. ხელი არის შესაბამისად, რომ Così. Bravo. E basta. უფ, ბრავო. ბრავო, შესანიშნავია. ერთხები მთლიანი რა. მართალი, ეს დესერტები რო დაგვიდე? Dessert is for picnic. დესერტი მე მოვიტანე, ფოტოსურით ვერ დავერიყო ვიტვალე. შეიძლება პიკნიკზე რო შემოგვიერთდეთ. მე მგონი ბალახზე არ ღირს. მოდი. შემოგვიერთდით. გოგოებო, ბიჭებო. გადასწავეთ. შეგვეუბნებიან მე ხო? წავიდეთ. ანუ ნაშრომზე რომ მივიდეთ. მიდი, წამოწექით ახლა, ვისაც შეგიძლიათ. Siamo pronti per il picnic. და უკვე მზად ვართ პიკნიკისთვის. მადლობა. დაბრძანდით. არჩილ, მოდი. მონათი დამრჩა იქ. ულამაზესია, დიდი მადლობა ნიკოს, ნატას, დიდი მადლობა და კოინკაზას მადლობა, რომ ეს ორი კვირა ესე გვამოგზაურა ფაქტიურად ხმელთაშუა ზღვაში, ზღვის რომელიღაც კურორტზე, იტალიაში, რა ვიცი, კაი ცხოვრებაში მოკლედ. მირთვი, ძალიან მირთვი. Vuoi assaggiare? ავასწორეთ მოკლედ დღეს შენ. კარგად დაამთავრეთ კვირა, მშვიდობიან შაბათ კვირას, გისო პიკნიკ. ორ შაბათს კვლავ ერთად ვიქნებით. დროებით.